რომ მინდა ვისაუბროთ ისტორიულ პერსონაჟზე, რომელიც გძულთ ორივესთან ექნება პრუსზე ამჯერად შეკითხვა. პრუსზე შეკითხვა. აი, ეხლა ნუ ეს პუტინი და წავედით სახლში, ესეა. სამწუხაროდ ჯერ ისტორიაში არ არის. არა, ისტორიულია როგორ არ არის. ხო, უკვე არის, მაგრამ მოგაქმედით თქვა, ერთადერთი ადამიანი, რომელმაც მირუმირის გამო ადამიანი დაიჭირა. Ხო, ზუსტად ესეც არის. Ხო, მეც ალბათ 24 თებერვალს ალბათ ძალიან რთულია ვინმე სხვა გაიხსენო ისტორიული საძულველი პერსონაჟებიდან, ეს არის გვითხარით. Სერგო ორჯონიკიძე. სერგო ორჯონიკიძე, კი ბატონო. აი ეს ასოციაცია მოვიდა. კი, კი, აბსოლუტურად ცოცხლად. თან 25 თებერვალი უკვე თენდება და აქედან გამომდინარეც. რა საკვირველია, რა საკვირველია. მე მყავს რა თქმა უნდა, კიდე სერგო ორჯონიკიძეზე უფრო მასშტაბური, ვისაც ვისი კუდების გამო დღესაც ვისჯებით, ვინც არის კიდევ მათი მისაბაძი ბევრ რაღაცაში, ვინც ვიზეც მაგდა პუტინი თვლის, რომ ისე გააკეთებს ოღონდ ოდნავ თუ შეცვლის დასასრული სხვანაირი იქნება, ეს არის ასევე ჩვენი თანამემამული სტალინი, რომელმაც ეხლა რა თქმა უნდა ჰიტლერი და მილიონი ვიღაც ჩამოყვა, შეიძლება პოლ პოტიდან იმამდე, რა ქვია, ირაკლი ზარქუამდე, ისტორიულ პერსონაჟ რას გადავეკიდე. მაგრამ სტალინი იმიტომ, რომ ბოროტების კონცეფცია შექმნა, როგორ შეიძლება თან მოაჩვენებდე თავს, რომ არ ცხოვრო ბოროტებაში და თან არა, აი ბევრად გახსნილი იყო მაგალითად გერმანული ბოროტება, ნაცისტური ბოროტება, ის ამბობდა, რომ კი, აი ეს ებრაელები არ უნდა იყვნენ. Da, საბჭოთა კავშირი იყო ცოტა სხვა მოდელზე აგებული, მშვიდობა, კეთილდღეობა, განვითარება და ხალხის მტრები. Შემოდიოდა და ცოტა თვლიდნენ ვალდებულად, ასე უნდა დაგისაფუძო, რომ რაღაცა საქციელის გამოსჭიან ადამიანს. თორე ჩვენთანაც იყო ეს ანტისემიტიზმი და ყველაფერი, რაც ადამიანს საკუთარი იმის გამო კი არა, რაც გააკეთა, უბრალოდ როგორ დაიბადა ამის გამო რო ერთობა. Da, ისეთი დეგრადაცია შეძლო საზოგადოების, რომ დღემდე ვიმკით აი ამ პატარ-პატარა კუდებს, რომელიც მან შემოგთავაზა ინსტრუმენტებად. Ძალიან ბევრ სტალინისტურ ინსტრუმენტს იყენებს დღესაც. Ცხადია. Და კიდე ყველაზე მეტი, რასაც აი საკუთარი მიზნებისთვის გამოყენება, მაგალითად ეკლესიის, მაგალითად ილია ჭავჭავაძის, ნებისმიერი ისტორიული მოვლენისა და ნებისმიერი ნარატივის საკუთარ პროპაგანდაზე მორგება. აი ეს არის, რასაც იყენებდა მაგალითად სტალინი, აგძელებს პუტინი და ამისი კვაზი ცდილობა საქართველოში, იმიტომ რომ საქართველოს მასშტაბი არ აქვს იმ ხელს, რომ სხვა ქვეყნები დაჩაგროს. ამიტომ საკუთარი მოსახლეობის დაჩაგრაზეა გადასული. მაგრამ ერთი რამე არ უნდა შეგუშალოს, რომ სტალინი კარგი მაგალითია, რომ ქართველს თუნდაც, ხო, აი საქართველოში არ გამოვა რაღაც ან არ იკადრებს ქართველი, ქართველს ძალიან დიდი მასშტაბი აქვს მოიფიქროს, როგორ დაჩაგროს სხვა და როგორ დაემორჩილოს ასევე ჩაგვრას ძალიან ბევრი ხნის განმავლობაში. ისე ვიტყვით ხოლმე, რომ აქ არ გამოვა, ვითომ 70 წელი გამოსული არისო. ადამიანებს რო ახსენებ, რომ აი საბჭოთა კავშირის დროს რო აქებ იმ საბჭოთა კავშირს, შე ხო არ იყავი თავისუფალი. აი ეს როგორ შეიძლება დაგავიწყდეს, რომ ლაპარაკი არის ქვეყანაზე, რომელსაც არ ქონდა საკუთარი სუვერენიტეტი, ხო? ხო, ნუ მეხსიერება, როგორცაც ვთქვათ, გაუქმებული გამოცდილება, ეს პრაქტიკაა საბჭოთა და პუტინი სწორედ ამაზე ედგა. ვიგე რომ ეს საბჭოთა ქუჩა იყო უფრო განიერი, შეიძლება და ჭადარი იყოს. ეს ინფანტილური ისტორიისაც საკითხი არის ინფანტილური. ამ დროს როგორ შეიძლება დაგავიწყოს, რომ შენ გითხეს, რომ შენ არ არსებობ. Arsebu მხოლოდ იმ შემაგმებას, რაც ჩვენ შემოგათრიეთ 25 თებერვალს. Arsebu etnografiaში, ეს მითხრეს, ეს ვერს. Პუტინი, შევთანხმდეთ პუტინზე, როგორც აზრ მართლა ჩვენი და მილიონობით ადამიანის 23-წლიანი წყევლა და კოშმარი, ეს იმედია, რომ ძალიან მალე ეს არარაობა, ხო, რომელიც 23 თებერვალსაც ვიხილეთ მისი თან როგორი აბსოლუტური უსუსურება, რომელმაც სადა ამ ომის რუტინიზაცია, რაღაცა ბანალიზაცია. მის დასრულებაში ძალიან აქტიურად მონაწილეობენ ქართველი გმირები, ის ადამიანები კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ. ტრამპის გაიშალა. ყველაზე ცუდი საქმე მაგათად იგივე პუტინს თავისმა ვითომ ოპოზიციონერმა ჟურნალისტმა გაუკეთა. მე ისტორიაში რითი შევალ, როცა იკითხა ბენედიქტოს, როცა კითხარი. კი, ზუსტად. Არასოდეს ისტორიაში ადამიანი არ შედის რაღაც მიღებული კანონით, ან აწეული 20 ლარი პენსიით, ან ყოველთვის რაღაცა ესეთი გადაწყვეტილებით შედის, ხო? მაგათ ტრამპზე ამბობს ნაიდერი, რომ ტრამპის თავარი დამსახურებით ნორმალიზება მოახდინა პუტინის პოლიტიკის რუსეთში. ესეთი რაღაც
რაღაც შეიძლება. შეიძლება იყოს ლიდერი ისეთი როგორც პუტინე. Შენ როგორც კი ამის ნორმალიზება სახდე და პუტინმა ის ნორმალიზება მოახდინეთ, 21 საუკუნე შეიძლება ადგე და ტანკით შეგრიხინდე მართლა ასე სადღაც და უბრალოდ აბიჟნიკურად დაიპყრო ქვეყანა. ხო და ახლა გამოსვლაში ქონდა რომ თურმე იგმიტო შევიდა რომ ბავშვებს არ კონდეთ გენდერული ნეიტრალური ღმერთის არ წამდეთ. Ანუ უკრაინელ ბავშვებს იმიტომ ხოცავს რომ სინამდვილეში დაიცვას რუსი ბავშვების ხედვა რომ ოჯახი უნდა იყოს კაცისა და ქალის. Ну, ანუ აბსურდის მიღმა ეს ბოროტება. Ბოროტებისთვისაც კი არა საინტერესოა, იმდენად ბანალური აბსურდია. Მე მაინტერესებს მექანიზმი, რა მე არ ვამბობ, რომ ეს წარმოუდგენელი, იმიტომ რომ შედეგი სახეზეა. Მაგრამ ერთი რამე არის ცხადი, თვითონ რუსებიც ამბობენ ხოლმე, რომ როცა ომი დაიწყო, პირველი 2-3 დღე არ იყო მომხრე ომის არავინ თითქმის. Და მე პროპაგანდა მოახერხა რომ იზრდება და იზრდება და იზრდება ეს ისე აი მაინტერესებს იმ ადამიანის ტვინში რა ხდება ვინც იჯერებს რომ LGBT ოჯახის რო არ შეიქმნას თუ როგორ არის LGBT ოჯახები რო არ შეიქმნას ამიტომ შეიჭრა ამიტომ არის იხოცება ეხლა ამდენი ხალხი უკრაინაში.